Somewhere in these waters სადღაც ამ წყლებში დაფარულია მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე საშინელი საიდუმლო. In the last 100 years, ბოლო 100 წლის განმავლობაში 1000-მდე ხომალდი და უამრავი ადამიანი დაიკარგა ბერმუდის სამკუთხედში. Now with ახლა თანამედროვე ტექნიკის დახმარებით ამოუცნო ავბეთით მოვლენას გამოვიკვდეთ. Some would say evil forces at work out here. ბერმუდის სამკუთხედი, ოკეანის სიღრმის საიდუმლოება. ბევრი წლების წინ კოლუმბმა იმ ადგილამდე მიაღწია და უცნაური ნათება შენიშნა. ამის შემდეგ ბერმუდის სამკუთხედის რაიონში ამოუცნობი შემთხვევების გრძელი სია შეგროვდა. ათასობით ხომალდი და თვითმფრინავი გაფრთხილების, უბედურების სიგნალის დამპყრობების გარეშე უკვალოდ იკარგებოდა. ლეგენდის მიხედვით სამკუთხედი ბერმუდის კუნძულების მაიამის და პუერტო-რიკოს შორის 1,5 მილიონ კვადრატულ კილომეტრ მზაკშოულ წყლებს მოიცავს. ქარიშხალი და შტორმი ამ ადგილებში კატასტროფების გამოწვევის ძირითადი მიზეზია. ამინდი მოულოდნელად იცვლება. შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის მონაცემის მიხედვით სამკუთხედში ყოველწლიურად 120 ხომალდი იკარგება. სამკუთხედის საიდუმლოებების გამოწვევის მიზეზი სწორედ გაუჩინარებებია. სამკუთხედში არა მხოლოდ ხომალდები იკარგება, იმ ადგილას თვითმფრინავებიც უჩინარდება. რიჩარდ ვაინერმა ასეთ გაუჩინარებებზე ბევრი ბესტსელერი დაწერა. ჩვენ პლანეტას ცუდად ვიცნობთ. მთვარის შესახებ მეტი ვიცით. მარსის შესახებაც, მაგრამ დედამიწის შესახებ ნაკლები ვიცით. ხმელეთს უკეთ ვიცნობთ ვიდრე ზღვას. კიუვესტის ნავსაყუდლებში გაუჩინარებული ეკიპაჟების უამრავ ისტორიებს მოისმენთ. ზღვის ურჩხულები, დროის გამრუდება, მრუნავი კომპასი და ოკეანის მორევი, რომელმაც ხომალდები შეიწირა, მთელ მსოფლიოში გავრცელდა. მსგავსი გაუჩინარებები კვლავ გრძელდება. მიმაჩნია იქ რაღაც ანომალია არსებობს, რომელსაც ვერ ვხსნით. წყლის ქვეშ რაღაც ხდება. ოკეანის ფსკერზე მზის სხივები ველწდება. იქ ამოუხსნელ მოვლენებს აქვს ადგილი. ოკეანის ფსკერის საიდუმლოებები წლობით ამოუცნობია. 1945 წლის 5 დეკემბრის ერთმა მნიშვნელოვანმა გაუჩინარებამ მთელი მსოფლიო ჩიხში მოაქცია. საიდუმლო დღესაც ამოუხსნელია. (1945 წლის 5 დეკემბერი). მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან 6 თვის შემდეგ ფლორიდის აღმოსავლეთ სანაპიროზე პორტ ლოდერდეილის ავიაბაზაზე მუშაობა ჩქებდა. საწვრთნელი ფრენის ნომერ 19-ის 14 წევრი ოკეანეზე ბოლო საკვალიფიკაციო რეისში გაემართნენ. ფრენის მეთაური გამოცდილი პილოტი ჩარლზ ტეილორი იყო. ისინი აღმოსავლეთით ბაჰამის კუნძულების მიმართულებით გაფრინდებოდნენ და 2.5 საათის შემდეგ უკან დაბრუნდებოდნენ. შემდეგი მოვლენები რადიო შეტყობინებების მიხედვით არის შექმნილი. 14 საათი და 30 წუთი. საწვავის მარაგი 5.5 საათისთვის არის საკმარისი. FT-28 მგონი არასწორი მარშრუტით მიფრინავთ. მიღება, არა ლეიტენანტო, ჩემი მონაცემებით მიმართულება სწორია.
არასწორი მარშრუტია, ბოს. სწორ კურსს ხედავ. მიღება. მესმის ლეიტენანტო. Powers. გაუგებარია რა ხდება? ფრენის დაწყებიდან რა დრო გავიდა? 1 საათი და 45 წუთი. ახლა ხმელეთს უნდა ვხედავდეთ, მაგრამ არაფერი ჩანს. იქნებ კურსი აღმოსავლეთით ძლიერ შევცვალეთ. Port Lauderdale, Cox, Taylor, 28 ვარ და კურსს ავსტით. ხმელეთს ვერ ხედავთ, ვიმეორებ, ხმელეთს ვერ ხედავთ. ველოდებით თქვენს მითითებებს. მიღება მეტაუროპულ რაციით ან ვპ-უთი როგორც ჩვენ ვეძახით მიკავშირდებოდნენ. დისპეჩერი და მიკავშირდა და თქვა მეტაურო სავარაუდოდ ეკიპაჟი გასაჭირშია. მესმის მიღება. Roger that, over. So what exactly? თქვენთან რა ხდება? Sir. Fox F28 პორტი ვარ. სათიმყოფებით მიღება. Port Lauderdale-ის კოშკურას კოორდინატები ვერ დავადგინეთ. მიღება. F28 დასავლეთით უნდა იფრინოთ. დასავლეთით გასაგებია? გასაგებია. მიღება. არ ვიცით სად არის დასავლეთი. ინდიკატორები მწყობრიდან გამოვიდა. არ ვიცი სხვები რას ფიქრობდნენ, მაგრამ ძალიან ვღელავდი. დროთა განმავლობაში აღელვება მიმატა. რადგან მალე მივხვდი, ეკიპაჟი მართლაც გასაჭირში იყო. დღეს 60 წლის შემდეგ 19 ეკიპაჟის საქმე კვლავ დაუსრულებელია. Phil Giles საჰაერო კატასტროფების გამომძიებელია. ავიაციის სფეროში თანამედროვე მიღწევები დაეხმარება საიდუმლო გახსნას. რად და სად მოხდა? საოცარია რომ ესოდენ ხანდაზმული საქმის კვლევის და ამოხსნის საშუალება გვეძლევა. იქნებ მივაგნოთ მტკიცებულებებს, რომელიც გამოძიებამ ვერ დაადგინა. ეს ძალიან საინტერესოა. Port Lauderdale-დან რამდენიმე კილომეტრით სამხრეთით Everglades მეორე კლასის დისპეჩერმა Melvin Bakerმა განგაშის სიგნალი მიიღო. F28 Port Lauderdale ვარ, კოორდინატები დაადგინეთ. Port Lauderdale F28 ვარ. ხმელეთს ხედავ. სავარაუდოდ ქარმა ფლორიდა კისის მიმართულებით წავიღო. უცნობია რა მანძილით ვარ დაშორებული და Port Lauderdale-ამდე როგორ ვიფრინოთ. მიღება, თუ კისის თავზე იმყოფებით მზეს მარცხნივ დაინახავთ. სანაპიროს გასვლით მაიამიმდე ჩრდილოეთით იფრინოთ. Port Lauderdale 32 კილომეტრის დაშორებით არის. მიღებულია. კისის თავზე არ იმყოფებიან. სამხრეთ-დასავლეთის კარი ატლანტის ოკეანის მიმართულებით წაიღებდა. მიკროფონი მომაწოდეთ. დიდი მადლობა. Port Everglades ვარ.
how do you read me? Foxtail 28 როგორ გესმით? მიღება. Foxtail 28 ვარ. კარგად მესმის. This is Baker-ი ვარ, sir. sir. ჩემი გამოთვლის მიხედვით კისის თავზე არ იმყოფებით. ქარების რუკის მიხედვით ამ მიმართულებით ვერ იფრენდით, sir. FT28 გესმით ჩემი? FT28 Port Lauderdale-დან ფრენის მეტეორიტული ვარ. როგორ გესმით? კოშკურას მთელი პერსონალი და მეც გავჩუმით. ყველა დუმდა და გრძნობდა, რომ მეტი ვერაფრით დაეხმარებოდნენ. ყველა საშუალება ვცადეთ. მოიცადეთ. ფრენის დრო რამდენი დარჩათ? საწვავი 20 საათამდე ეყოფათ, მეტაურო. მათ დასაბრუნებლად 3 საათი გვაქვს. რეისი 19 ჰაერში 2 საათი იმყოფება. გეგმის მიხედვით ისინი ფრენის მეორე სტადიაზე იმყოფებიან, როდესაც მცირე კუნძულის სისტა კეის თავზე ჩრდილოეთით შებრუნდნენ. რეალურად ოკეანის სიღრმეში მიფრინავდნენ. ამ მომენტიდან ფრენის 3 საათის შემდეგ ამინდი გაუარესდა. Taylor's სახლის მიმართულების ყველა მარშრუტი შეატყობინეს, მაგრამ დარწმუნება ვერ შეძლეს. ეკიპაჟის დანარჩენ წევრებს აღელვება დაეწყოთ. Taylor, თუ თქვენი კომპასი დაზიანდა, იქნებ ვინმე სხვა მართოს. პასუხი უარყოფითია. ლეიტენანტ Taylor, სერ, ჩემი ინდიკატორები მუშაობს. იქნებ თვითმფრინავი მე მმართო. ბოსი, ადგილზე დარჩით. მიღება. At 5:20 p.m. 17 საათსა და 20 წუთზე რადისტი ბეიკერი მიხვდა, რომ რეისი 19 საათთან უფრო ახლოს იმყოფებოდა, ვიდრე მათ მიაჩნდათ. სიმძლავრე შეუნციროთ. FT28 Port Everglades-ი ვარ. როგორ გესმით? მიღება. Port Everglades-ი FT28 ვარ. კარგად მესმის. კარგია, ლეიტენანტო. თუ სამხრეთ დასავლეთით გაფრინდებით, ჩვენამდე მოაღწევთ. თუ ახლა თქვენ ხმას გავიგებ, ჩვენი მიმართულებით მოფრინავთ. მესმის, მოქმედე. ის ნამდვილად ყურეს თავზე არ არის. მათ ხმას გავიგებდით. ალბათ უფრო ახლოს არიან. 17 საათი და 40 წუთი. საწვავის მარაგი 2 საათი და 20 წუთი დარჩა. FT28 Everglades ასე ახლოს რომ იმყოფებოდეთ, ხმელეთს დავინახავდით. თუ ჩვენს პარალელურად მიფრინავთ, ვერ დაგინახავთ, სერ. საკმარისი საწვავი გაქვთ, განაგრძეთ ჩვენი მიმართულებით ფრენა. Baker, გონი მცდარი მიმართულებაა. FT28 Lauderdale-ს შეგამჩნიეთ? თქვენი სიგნალი იკარგება, ვიმეორებ, სიგნალი იკარგება. რა მიმართულებით მიფრინავთ? მიღება. FT28 Port Everglades საკმარისი საწვავი გაქვთ, აქამდე რომ მოაღწიოთ. როგორ გესმით? FT28 Port Everglades შეგვნიშნეთ? ხმის სიმძლავრე შეუნცირე, მაგრამ კვლავ მესმის. ნამდვილად ჩვენი მიმართულებით მოფრინავენ. რატომ არ მისმენენ? 18 საათი და 17 წუთი. საწვავის მარაგი 1 საათი და 53 წუთი დარჩა. Taylor, 270 გრადუსით ხმელეთის ან სანაპიროს მიმართულებით უნდა გავფრინდეთ, სანამ საწვავი დამთავრდება. Taylor, როგორ გესმის? მოსახვევამდე აღმოსავლეთით დიდი მანძილი არ გაგვივლია. მიმართულებით რა დრო მოფრინავთ? ჯანდაბა, სად მიმყოფებით? ისმინეთ ბიჭებო, როდესაც ერთ-ერთს 10 გალონი საწვავი დაგხვდება, წყლის ზედაპირზე დავეშვებით. ყველას ესმის? რადისტმა ბეიკერმა უკანასკნელი შეტყობინება მიიღო. Foxtail 28 Everglades-ი ვარ. როგორ გესმით? სუსტი სიგნალის მიხედვით რადისტი მიხვდა, რომ ეკიპაჟი ოკეანის სიღრმეში მიფრინავდა. Foxtail 28 Everglades-ი ვარ. გესმით ჩემი? მიღება.
20 საათი, საწვავის მარაგი 0. The final twist to the ამის შემდეგ mystery მათ that შესახებ night was when a არაფერი Martin სმენიათ. Mariner rescue plane set out to look for them. იმ ღამის 27 ბოლო minutes მისტიკური later, მოვლენა it too სამაშველო vanished თვითმფრინავების into thin მარტინ air. მარინერის გაფრენა იყო. Solving the Bermuda Triangle's most 27 iconic წუთის შემდეგ mystery will ისიც take all სივრცეში Phil's გაუჩინარდა. experience. To start with, he ბერმუდის believes he can სამკუთხედის find a საიდუმლო straightforward სამოხსნის მიზნით explanation for ფილს why no მთელი მისი trace of გამოცდილება Flight დაჭირდება. 19 was ever found. It may also დასაწყისისთვის explain უნდა why so many დაადგინოს others disappeared მე-19 without a ეკიპაჟის trace. კვალი რატომ ვერ იპოვეს. The answer ეს კი სხვა გაუჩინარების lies in Miami. მიზეზს ახსნიდა. This is the პასუხი headquarters of the მაიამიშია. 7th District ეს Miami მაიამის Coast სანაპირო Guard, დაცვის the largest and მე-7 busiest რაიონის in the მთავარი world. ოფისია. Phil wants ის to ყველაზე know how დიდი it's და possible გადატვირთულია. Flight 19 could have disappeared ფილს სურს without a დაადგინოს, trace. როგორ მოხდა, რომ Why no ეკიპაჟი bodies 19 and no უყოლოდ გაქრა. wreckage were ever found. გვამები და ნასხვრევები ვერ იპოვეს. Were they looking in the სხვაგან wrong ეძებდნენ place, თუ or სხვა was there მიზეზი some other არსებობს? reason? Commander Camilo შეიძლება Bazzano მეტაორმა may have the კარმელო answers. ბაზანომ გვიპასუხოს. თუ 1940 წელს დაუბრუნდებით, გეთანხმებით ტექნოლოგიები არ ქონდა. სანაპიროდან 300 კილომეტრის დაშორებით ქარიშხალი ბობოქრობდა. ძლიერ წვიმდა და ნისლიერდა. დაკარგულების პოვნის შანსი იყო. დღევანდელი პირობების გათვალისწინებითაც ძალიან რთულია. შვიდი ამიდის პირობებში თუ ყველაფერს მოვიმოქმედებდით, პოვნა გაგვიძნელდებოდა. შვიდი ზღვა, შტილი, თვითმფრინავებისა და ეკიპაჟის პოვნის იდეალური პირობებია, როგორც ამბობენ პოვნის 78%-ია. ვეშვებით. მიშელე. თვითმფრინავები ძალიან სწრაფად ჩაიძირა. მიშელე. კატასტროფის შემდეგ 1 საათის განმავლობაში თუ ვერავის იპოვით, მნიშვნელოვანია დაზარალებულები წყალში აღმოვაჩინოთ. იდეალურ პირობებში წყალზე თვითმფრინავი 2 წუთი დარჩება. მაგრამ იმ ღამეს ქარიშხლის პირობებში ევენჯერები სწრაფად ჩაიძირებოდნენ. სანაპირო დაცვამ პოტენციურად საფრთხო ექსპერიმენტი ჩაიფიქრა, რათა გვიჩვენოს რაოდენ რთულია წყალში ვინმე ან რაიმე მიპოვოთ. ეს პირობები პრაქტიკულად იდეალურია. სუსტი ქარია და ზღვაც მშვიდია. არაჩვეულებრივი ხილვადობაა. მეორე ვერტმფრენი გზად არის გამოცდილი მოცურავე წყალში ჩაუშვას. რამდენიმე წუთის შემდეგ ვნახავთ მის მოძებნას თუ შეძლებელი. ასე მოვიცეთ დაახლოებით 180 კილომეტრით მარცხნივ მიმართულებით დავშვებდებით. შემდეგ ზევით ავფრინდებით და ვნახავთ რამდენად უნდა მიუახლოვდეთ რომ ვიპოვოთ. With 30 minutes of fuel 30 წუთის საწვავი დარჩა, ხოლო მოწურავე დინებას ჩრდილოეთით მიაქვს. დაძაბულობა იზრდება. ახლა მათ დაახლოებით იციან მოწურავე სად იმყოფება. მოწურავეს ხედავ, პირდაპირ და ოდნავ მარცხნივ არის. უნდა მოუხვიო. მოხვევა განაგრძე. ტალღების გამო, როგორც ხედავ, ძნელი შესამჩნევია.
როგორც ხედავთ, მოცურავის შემჩნევა რთულია იმის მიუხედავად, რომ ადვილად შესამჩნევი ნარინჯისფერი ჟილეტი აწვია. მის თავზევით უნდა მოვექცეთ, რომ შევნიშნოთ. ღამით შეუძლებელია, მხოლოდ მთვარიან ღამეში და მშვიდი ზღვის პირობებშია შესაძლებელი. მოცურავე კაბინის კარებს უახლოვდება. მოცურავე კაბინის კარებს უახლოვდება. კაბინაში ამოდის. წარმატებული ოპერაცია. 1945 წელს ამინდი ცუდი იყო. 6 დღე უდიდესი საჰაერო სამაშველო ოპერაცია ამაოდ დასრულდა. ვერაფერი იპოვეს. არ გამეკვირდა თუ ვერ იპოვეს. ასე ხშირად ხდება, რადგან მსგავსი რამ დღესაც კი მოსალოდნელია. თუ ამინდი მართლა ცუდი იყო, კატასტროფიდან 1 საათის შემდეგ ყვალს ნამტვრევებს და წყლის ზედაპირზე ზეთის ლაკას ვერ იპოვიდნენ. ცოცხალი დაზარალებული სპოვნა დღევანდელ პირობებშიც კი ნულის ტოლი იქნებოდა. ეს აბსოლუტურად არ ხდის, რატომ არ წარიმართა ფრენა ნორმალურად. ფილი დარწმუნებულია, რაღაც კიდევ არსებობს. ვინც ბერმუდის სამკუთხედის წყლებს იცნობს, მას ყველაზე სახიფათოდ მიიჩნევს. ასეთი რეპუტაცია რატომ აქვს? ძველ მეზღვაურებს შორის არსებობს თქმულება, რომ ზღვა მსხვერპლს კლაპავს. რაოდენ რეალურია თქმულება? პირველი ინფორმაცია 1985 წელს გაჩნდა, როდესაც კამერამ ასეთი უცნაური კადრები დააფიქსირა. Could there be any truth in this? The first clue emerged in 1985 when cameras captured these extraordinary pictures. An oil platform in the North Sea punctured a vast gas pocket beneath the seafloor. ყოველი სანაპიროს გაწვივარის. Gas deposits like this exist all around the coastlines of the world. The Bermuda Triangle აირი ფენებს შორის არის მოქცეული, მაგრამ მოძრავია. Trapped in the sediment, the gas is highly volatile. წყალქვეშა მიწისძვრამ ან ფენების ჩამოშლამ შეიძლება აირი Undersea earthquake or landslide could release it into the waters above. შეუძლიათ ოკეანეში აირის ბუშტულებს ხროლი Could gas შექმნა. bubbles really create a hole in the ocean? ფიზიკოსი პროფესორი ბრიუს დენარტო ფლორიდაში ამ საკითხის გასარკვევად ჩამოვიდა. ერთი იდეა გვაქვს და გვინდა ვნახოთ ნავის ჩასაძირად რა არის საჭირო. აღლებული ვარ, მაგრამ ვფიქრობ ყველაფერი გამოვა. Bruce შეეცდება ნავი ოკეანის სანაპიროსთან ჩაძიროს, რათა დაადგინოს, რაოდენ შესაძლებელია ასეთივე ნავის აირის ბუშტებში ჩაძირვა. დღემდე ზემოთ აღნიშნული მხოლოდ თეორია იყო. ასეთი მასშტაბის ექსპერიმენტს პირველად ჩაატარებენ. ექსპერიმენტის განხორციელებაში ბრიუს სპეცეფექტების ჰოლივუდის სპეციალისტი ფილ ბეკი დაეხმარება. მათ 2 დღე აქვთ. ფიქრობ შანსი 50-50-ია, იმ მოსაზრებით, რომ თეორია სიმართლეს გავს. დარწმუნებული არ ვარ, ძალიან ბევრი ბუშტულებია. ასეთი ექსპერიმენტი ჯერ არავის შეუტარებია. ექსპერიმენტის მიზანი ჩრდილოეთ ზღვის მსგავსად მეთანის გამოდევნის მოდელირებაა. მილებისგან კონსტრუქციას აწყობენ და შემდეგ ფსკერზე ჩაუშვებენ.
მოგვიანებით მილებში ჰაერს ჩატუმბავენ, რომელიც თვისებით მეთანს გავს. ჰაერს მცირე ნახრეტებიდან წყალში გამოდევნიან. ლაბორატორიული ექსპერიმენტის მიხედვით უფრო მეტი ბუშტულებია საჭირო, რომ რაიმე ჩაძირო, მაგრამ მართალი გითხრათ არ ვიცი რა მოხდება. მოდით შედეგს დავემოდოთ. დავიწყოთ. მიდით. ტურბულენტობის პრობლემა. ნავის ზევით ქვევით მოძრაობს და ტივტივის უნარს კარგავს. წყალში 25% ჰაერია. ნავი უნდა ჩაიძიროს, მაგრამ გაუთვალისწინებელი რა ხდება. ძალიან არ დახრილა. ცუდი ნიშანია. ბუშტულები წყლის სიმკვრივეს ამცირებენ და ნავი იძირება. წყლის ნაკადის გამო ამომგდები ძალა ნავს ზედაპირზე აკავებს. გონი ეს ორი ძალა ერთმანეთს აბალანსებს. ბუშტულების ცენტრში ნეიტრალური ეფექტი წარმოიქმნა, რაც ნიშნავს, რომ ჩაძირვის არეალი კიდეებზე უნდა მოდიოდეს. დრო იწურება და ბრიუს მხოლოდ ერთი შანსი დარჩა. თუ ცენტრს ოდნავ დავშორდებით, პროცესი გაცილებით უკეთ წარემართება. იქ დინება და ნავს ზევით მიმართულების ნაცვლად პირდაპირ გადაადგილებს. ხედავთ, სწრაფად იძირება. იძირება? ო, იძირება. ცხვირი კიჩოზევით არის. კარგად გამოიყურება. თუ ასეთი ნავი გაქვთ, წონა 100 კილოგრამია და თუ მსგავსი რამ შეგიმთხვათ, შუაზე გადაიმტვრევა და მომენტალურად ჩაიძირება. ცხვირი ზევით იწევს, ხოლო კიჩო ქვევით, რადგან კიჩო უფრო მტკვრილ წყალშია. 30 წამში ყველაფერი დასრულდება. შვენიერი სანახავია, იძირება. ნახვამდის, ნახვამდის. ექსპერიმენტი დასრულდა. ოკეანის ფსკერიდან ამოსული აირი ნავს ჩაძირავს. ძალიან მოუწევს ის ფაქტი, რომ ბუნების ძალებთან შედარებით ჩვენი ექსპერიმენტის მოცულობა წარმოუდგენლად მცირეა. პატარა ნავის ჩასაძირად ბუშტები მხოლოდ ერთ ადგილას დიდი გაჭირვებით შექმნით. ეს ფაქტი ბუნების ძალებისადმი პატივისცემას გვავალებს. ბერმუდის სამკუთხედში აირის მარაგი 70-ჯერ მეტია, ვიდრე შეერთებულ შტატებში ერთ წელიწადში მოხმარებული აირის რაოდენობა. ეს აირის ძალიან დიდი მოცულობაა და თუ კი ზედაპირზე ამოსვლას იწყებს, მთელ ფლოტილიას ჩაძირავს. შესაბამისად, ბერმუდის სამკუთხედში ხომალდების აუხსნელი გაუჩინარება შეიძლება უცნაური ბუნებრივი მოვლენით ახსნათ. სავარაუდოდ ერთ საზღვაო ლეგენდას ახსნა მოუწევთ. მეცნიერმა გრემ ჰოქსმა 1991 წელს დაადგინა, რომ ბერმუდის სამკუთხედში ხომალდების გაუჩინარების მიზეზის ახსნა გაცილებით რთულია. მას მიაჩნდა, რომ ეკიპაჟს 19 ნამსხვრევები იპოვა. ესპანურ გალიუნებს ვეძებდით და Avengers გადავაწყდით. უბრალოდ ჩანაწერით დავაფიქსირეთ. შემდეგ კამერის საშუალებით კიდევ ერთი Avengers ვიპოვეთ და ისევ შემთხვევა დავაფიქსირეთ. მეცნიერთა ჯგუფს მიაჩნია, რომ ამერიკული სამხედრო საზღვაო ავიაციის 5 თვითმფრინავი იყო ეს. შემთხვევა გაზეთების პირველ გვერდზე აღმოჩნდა. მეცნიერებმა ლეგენდარული ეკიპაჟი 19 იპოვეს. მეხუთე თვითმფრინავი მოულოდნელად ვიპოვეთ. სავარაუდოდ ეკიპაჟ 19-ის თვითმფრინავია. მაშინ როგორც ცნობილია, 5 თვითმფრინავი დაიკარგა. ის პრესას დაპირდა, პასუხი 2 კვირაში გაეცა. იმ დროს წყალქვეშა ნავები ძალიან ძვირადღირებული იყო, ამიტომ გრემმა წყალქვეშა მართვადი კამერა გამოიყენა. მიღებული ცუდი ხარისხის ფოტოებიდან ჯგუფმა დაადგინა, რომ ნამსხვრევები ეკიპაჟს 19-ს არ ეკუთვნის, მაგრამ რა თვითმფრინავები იყო ეს? პასუხი ასეთივე იდუმალი აღმოჩნდება.
თუ ნასხლოვები ეკიპაჟს 19-ს არ ეკუთვნის. იმ რაიონში სხვა 5 ავენჯერი ჩაიძირა. მინდა მარტივი პასუხი მივიღო. პასუხი გადვილდებოდა თუ საჭირო 5 ავენჯერი აღმოჩნდებოდა. 5 ჩაძირული ავენჯერი ვიპოვეთ ყოველგვარი მისტიკის გარეშე. თუ სხვა თვითმფრინავებია, მდგომარეობა გართულდება და მათი ისტორია უნდა დავადგინოთ. Graham Foxy ჩაძირულ ავენჯერებს დაუბრუნდება და მათ სანახავად წყალქვეშ თვითონ ჩავა, რომ საბოლოოდ დაადგინოს რა თვითმფრინავებია. 12 miles Port Lauderdale's რაიონში სანაპიროდან 20 კილომეტრის დაშორებით Harbor Branch-ის ოკეანოგრაფიის ინსტიტუტის თანამედროვე სამეცნიერო კვლევითი ხომალდი მზადყოფნაშია. ავენჯერების ზერნას შეუდგეს. ვრცელი ოკეანის ერთ ადგილას 5 თვითმფრინავი ვიპოვეთ. ისმის შეკითხვა, იქ როგორ აღმოჩნდნენ? აქ დაბრუნების მიზეზი გვაქვს. მართვადი კამერით მიღებული ფოტოები სურვილს გვიძახებს. ამ ჯერზე წყალქვეშა კამერა სილინგი გვაქვს. თვითმფრინავებთან შეხებას შევძლებთ და დავადგენთ რა თვითმფრინავებია. Graham ამ მომენტს 12 წელი ელოდებოდა. დილამშვიდობის. მოდით, თვითმფრინავები ვნახოთ. 15 წუთში ოკეანის ფსკერზე 220 მეტრის სიღრმეზე დაეშვებიან. ნავის ბორტზე ავენჯერების სპეციალისტი ჰაროლდ ლარგენია. ექსპედიცია ჰაროლდისთვის ერთობლივანია. ის თვითონ დაფრინავდა ავენჯერზე და თან დაკარგული ეკიპაჟის წევრი მისი ნათესავი იყო. მაგირის ბოლო თავისუფალია, შეიძლება ჩაკუნთვა დავიწყოთ. გასაგებია 180 მეტრი მაქვს. ჩაკუნთვა შესაძლებელია. Johnson სილინგის აპარატი ასეთი ექსპედიციისთვის საუკეთესოა. მისიის მიზანი თვითმფრინავის კოდის ან სერიული ნომრის პოვნა. რაც მათი იდენტიფიკაციის ერთადერთი საშუალებაა. არის კონტაქტი სონარზე. ხედავ დიდ ობიექტს. მისკენ მივემართებით. 5 თვითმფრინავის ერთმანეთთან ახლოს პოვნა თითქმის 0-ის ტოლია. ეს იმას გავს, რომ პირველი ცდით ათენში მოარტყან, ჯიბეში მომგებიანი ლატარის ბილეთი ქონდეს. ერთდროულად ერთი სიჩქარე თუ დაეფრინათ. ერთდროული ფრენის შემთხვევაშიც კი დინება მათ დააცალკავებდა. ამიტომ ის რაც მოხდა, 5-ვე თვითმფრინავს ერთდროულად დაემართა. საზღვაო საარქივო ჩანაწერებში არ არსებობს 5 ერთდროულად და ერთ ადგილას ჩაძირული ავენჯერი. საიდუმლო სამოხსნის სურვილმა იბადა. დენ ბოლო მონაცემები შეგიძლიათ მოგვაწოდოთ? თვითმფრინავი FT-20 ხედავთ. იქნებ 8 ან 3-ია. შესაძლებელია, მაგრამ 3-ს გავს. ვიდრე 8-ს. დაზიანებულია. კუდი არ აქვს. კუდის მხარეს ფიუზელაჟი მოწყვეტილია. შეიძლება ვერ ვიპოვოთ. ძალიან დაზიანებულია. თვითმფრინავის ფიუზელაჟზე FT-23 ნომერია, რაც ნიშნავს Port Lauderdale-დან არის, მაგრამ ინფორმაცია საკმარისი არ არის. თუ ავენჯერი დაიკარგებოდა, მის ნომერს შემსწრულ თვითმფრინავზე წესდნენ.
ფრთები ჩამკეტი დაბოლოებები დაკეტილია, რაც იმას ნიშნავს, რომ წყალზე დაეშვა, მაგრამ მიზეზს ვერ დავადგენთ. კარგი. მაგრამ უნდა გავცუროთ. დანებება არ მომწონს. ბერმუდის სამკუთხედი საიდუმლოს ადვილად არავის გაანდობს. ფილმზად არის გამოიკვლიოს, რატომ დაკარგა ეკიპაჟმა 19-მა კურსი. როდესაც წარსულს უბრუნდები, როგორც ახლა, დამატებით შეკითხვებს ვერ დასვავ და დასკვნა არსებული მასალით უნდა გამოიტანო. არსებობს ერთი დეტალი, რომელიც არსად არის ნახსენები. ამ დროს ის შეიძლება ეკიპაჟის დაღუპვაში ყველაზე მნიშვნელოვანი გამოდგეს. ეს დეტალი ადამიანის ფაქტორია. იმ დროს ადამიანის ფაქტორს ყურადღებას არ აქცევდნენ. ფრთები ჩამკეტი დაბოლოებები დაკეტილია, რაც იმას ნიშნავს, რომ წყალზე დაეშვა, მაგრამ მიზეზს ვერ დავადგენთ. კარგი. მაგრამ უნდა გავცუროთ. დანებება არ მომწონს. ბერმუდის სამკუთხედი საიდუმლოს ადვილად არავის გაანდობს. ფილმზად არის გამოიკვლიოს, რატომ დაკარგა ეკიპაჟმა 19-მა კურსი. როდესაც წარსულს უბრუნდები, როგორც ახლა, დამატებით შეკითხვებს ვერ დასვავ და დასკვნა არსებული მასალით უნდა გამოიტანო. არსებობს ერთი დეტალი, რომელიც არსად არის ნახსენები. ამ დროს ის შეიძლება ეკიპაჟის დაღუპვაში ყველაზე მნიშვნელოვანი გამოდგეს. ეს დეტალი ადამიანის ფაქტორია. იმ დროს ადამიანის ფაქტორს ყურადღებას არ აქცევდნენ. ფილისთვის აშკარა გახდა. კუნძულების ჯაჭვზე დაკვირვებისას თუ იქ სახლებს ვერ შენიშნავთ, ძალიან ძნელია ერთმანეთისგან განასხვაო. თვითონ დარწმუნდებით მიახლოებისას. ახლა მოსახერხებელია, რადგან შოსეს ვხედავთ. თუ მას ვერ შევამჩნევთ, კუნძულები ერთმანეთს გავს. ცუდი იმხედველობისას ასეთი რამ სახიფათოა. და დაკარგვა ძალიან ადვილია. So getting lost does happen. სამხრეთ ყურესთან უნდა ვიმყოფებოდეთ. ეს ყურია? ყური არ არის. პასუხი უარყოფითია. აღმოსავლეთით ძალიან შორს ვიმყოფებით. თავისუფლ დასავლეთით ვიფრინოთ, სანამ საწვავი დასრულდება. სანაპიროსთან ჩვენი პომის შანსი გაცილებით მეტია. სანაპიროს ვერ ხედავთ. საწვავის მოცულობა აკონტროლე. მენელზე დაბრუნების შემდეგ ფილმმა გაიაზრა, რა შეემთხვა ეკიპაჟს 19-ს, სად და რატომ. ეკიპაჟი 19 სავარაუდოდ სანავიგაციო გეგმა 1-ის მიხედვით მოქმედებდა. როგორც ისინი უწოდებდნენ, ძირითადი სამკუთხედი. ისინი გამოფრინდნენ სამხედრო საავიაციო ბაზა ლოდერდეილიდან, აღმოსავლეთით, ამ კუნძულების მიმართულებით. მათ ქათამს წიწილებით უწოდებენ. 20 წუთის მანძილზე ბომბების საწვრთნელი სროლა უნდა შეესრულებინათ. შემდეგ ჩრდილოეთით დიდი ბაჰამის კუნძულების და Great Sail Cay-ის კუნძულისკენ გაფრინდებოდნენ. თქვენი აზრით პრობლემა რომელ მონაკვეთზე გაუჩნდათ? ფიქრობ კურსს აცდნენ ბომბების საწვრთნელი სროლის შემდეგ, ქათმის და წიწილების კუნძულებთან. კარი იმდრეს უფრო ძლიერი იყო, ვიდრე მოსალოდნელი იქნებოდა. ეკიპაჟი კურსს ჩრდილო-აღმოსავლეთით აცდა. სისტა კეისთან მოსახვევი გამოტოვეს და მოუხვიეს კუნძულ დიდ აბაკოსთან. სწორი კურსის აცდენის შემთხვევაში დიდი ბაჰამის კუნძულს პირდაპირ მიმართულებით დაინახავდნენ. სწორი კურსის შემთხვევაში ხმელეთს ბაჰამის კუნძულს წინ დაინახავდნენ, მაგრამ პილოტი ხმელეთს კურსის პარალელურად ხედავდა. ამიტომ ის ფიქრობდა, რომ კომპასი ჩრდილოეთს მიჩვენებსო.
ხმელეთი კი მარჯვნივ არის. როდესაც წინ უნდა იყოს. კომპასის ჩვენება არასწორია. ფიქრობ პირდაპირ იფრინეს. სანამ ამ კუნძულის ჩრდილოეთ ბოლოს მიაღწევდნენ. ჩრდილო-აღმოსავლეთით რამდენიმე კუნძული დაინახეს და გადაუფრინეს. როდესაც შეგვატყობინეს, რომ კისის თავზე იმყოფებიან. გონი ქარმა ფლორიდა კისისკენ წაგვიღო. დარწმუნებული არ ვარ, რამდენად შორს ვართ. არ ვიცი, პორტ ლოდერდეილის მიმართულებით როგორ ვიფრინოთ. სწორედ ამ დროს მეთაურ პულს აღელვება დაეწყო. ტეილორი დიდი აბაკოს ჩრდილოეთის კუნძულების ჯაჭვის თავზე მიფრინავდა. აქედან 300 კილომეტრის დაშორებით მსგავს ფლორიდა კისის კუნძულებში აერია. წარმოუდგენელი შეცდომა ის არის, რომ ტეილორმა ჩათვალა ფლორიდის მეორე მხარეს მექსიკის ყურეს თავზე იმყოფებოდა. ფრენისას ის დარწმუნებული იყო, რომ ფლორიდის თავზეა და არა ჩრდილოეთ ატლანტიკაზე. ეს კი ნიშნავს, რომ ის საწინააღმდეგო მიმართულებით მიფრინავდა. ის უბრალოდ ფლორიდაში დაბრუნებას ცდილობდა, მაგრამ სანაპიროდან ატლანტის ოკეანეში ღრმად მიფრინავდა. სავარაუდოდ სანაპიროსგან მცდარი მიმართულებით მიფრინავდა. 220 მეტრის სიღრმეზე გრემ ჰოქსმა მეხუთე ფიფრნავის ნამსხვრევები იპოვა. ამოვდივართ, ვიპოვეთ, კარგია. თუ ეს ევენჯერი თავის ისტორიას მოგიყვება. FT-87 სასიხარულო ამბავია, პილოტის კაბინა ღია, რაც ნიშნავს, რომ პილოტებმა ფიფრნავი დატოვეს. კუდის მხარე დავათვალიეროთ, იქნებ რამე ვიპოვოთ. ნამსხვრევები კარგ მდგომარეობაშია, მაგრამ ისე როგორც სხვა შემთხვევებში კუდი არ ჩანს. თითქოს მეხუთე მოჩვენებას ისტორიის გამხელის სურვილი არ აქვს. მინდა რაღაც გიჩვენოთ. ეს შეიძლება საჭის ვერტიკალური მიმართულებაა. შემიძლია მიმართულება შევცვალო. ახლა სწორედ ჩვენს პირდაპირ. იქ ქვევით მარცხენა ფრთა გამოჩნდა. შუაში არაფერია? ეკრანის შუაში რაღაცას ხედავ. მეტავი რა არის? ნომერი ვიპოვეთ. ეს არის განსხვავება ადამიანის თვალსა და კამერას შორის. At last, NAV 23990. ასეთი ნომერი ყოველ ფიფრნავს აქვს და ის გრემს მოუთხრობს, აქ როგორ აღმოჩნდა. მისია დასრულებულია და ეკიპაჟი ზედაპირზე ამოდის. დღეს 4 ივლისია და სანამ ფლორიდაზე იმობს, გრემი მოხსენებას წერს. ამ მომენტს 12 წელი ელოდებოდა. სამხედრო საზღვაო ფიფრნავი 23990 ზღვაში დაიკარგა. 1953 წლის 9 ოქტომბერს ენსინ ჯორჯ სუინტის მიერ მართული FT-28 საწვნელი ფრენის შემდეგ პორტ ლოდერდეილში ბრუნდებოდა. ბორტზე იმყოფებოდნენ მეორე კლასის პილოტები სემ ტრისი და ჯეი ლეილისი. 12 საათსა და 20 წუთზე ფიფრნავმა მოულოდნელად საწვავი სრულად დახარჯა და ჩამოვარდა. სუინტი და ეკიპაჟი გადარჩა. FT-87 60 წლის წინ უკალოდ დაიკარგა. ახლა გრემისთვის ცნობილია, ფიფრნავი იქ როგორ აღმოჩნდა. ოთხი ფიფრნავის ნამსხვრევებიდან ერთს არ ჰქონდა კუდი.
And there is only one 1944 წლის აგვისტოში დათარიღებული მხოლოდ ერთი მოხსენება არსებობს, სადაც ნახსენებია დაკარგული თვითმფრინავის კუდი. იქნებ აქ დაასრულეს თავის გზა ჯონ ბერი, მესამე კლასის პილოტებმა ჯო მარკარტმა და ჯო ბერნსმა. ეს გრემისთვის ყველაზე ნაკლებ მოსალოდნელი იყო. სახლიდან 20 კილომეტრის დაშორებით თვითმფრინავების კატასტროფა შეიძლება სრული შემთხვევითობა აღმოჩნდეს. 12 miles from home. Based on the information 1945 წლის რამდენიმე რადიო გადაცემებზე დაყრდნობით, ფილმმა ეკიპაჟს 19-ის კატასტროფის ადგილი განსაზღვრა. სხვადასხვა პელინგატორები კარგ სიგნალს იძლეოდნენ 10-დან 6 წუთამდე. როგორც ხედავთ, ეს ადგილი ჩრდილოეთ ატლანტიკაშია, დეიტონა ბიჩიდან 150 კილომეტრის დაშორებით და არა მექსიკის ყურეში. იმ დროს, როდესაც ბაზამ სიგნალი მიიღო, ეკიპაჟი მიუწვდომელი იყო. სამწუხაროდ სიგნალის მიხედვით, მათი მდებარეობა დეიტონა ბიჩიდან 25 წუთის მანძილზე განსაზღვრეს და ისინი კვლავ სახლის მიმართულებით დასავლეთით მიფრინავდნენ. 19 საათსა და 15 წუთზე აღმოსავლეთით შებრუნებას განიხილავდნენ. 19 საათსა და 45 წუთზე მათ მხოლოდ 15 წუთის საწოლი დარჩათ. ეს კი ნიშნავს, რომ ისინი სადღაც ამ ადგილას დეიტონა ბიჩიდან 220 კილომეტრის დაშორებით ჩამოვარდნენ. ახლა ჩვენთვის ნათელია, რა მოხდა იმ ღამეს. საქმე იმაშია, რატომ ვერ მიხვდა ტეილორის მსგავსი გამოცდილი პილოტი შეცდომას? რას ფიქრობდა? საკმარისი საწვავი გაქვთ, რომ ჩვენამდე მოაღწიოთ. ფრენა განაგრძეთ. ბეიკერ, ფიქრობ მიმართულება არასწორია. FT-28 ლუდერდეილს დაგვაფიქსირეთ. როდესაც მიხვდა, რომ ცდარი კურსით მიფრინავდა, გადაწყვიტა, რომ ფლორიდა კისის თავზე იმყოფებოდა. ფილმმა გადაწყვიტა, რომ რთული ბუნებრივი პირობების გამო ტეილორს ფსიქიკური პრობლემები შეექმნა. რეალობის არაადეკვატური აღქმის გამო მან შემოთავაზებები არ გაითვალისწინა. ჩემი გამოთვლით, კისთან არ ხართ. ქარების რუკის ჩვენებით იქ ვერ წაგიღებდათ. დღეს ასეთი მდგომარეობა სივრცითი დიზორიენტაციის დასახელებით არის ცნობილი და პილოტისთვის ერთ-ერთ მთავარ პრობლემას წარმოადგენს. დიდ სტრესს ან არაჩვეულებრივ მოვლენას არ წარმოადგენს. ადამიანი რაღაცას გადაწყვეტს და სტრესულ მდგომარეობაში მისი კონცეფციის მიხედვით მოქმედებს. მის გონებაში ყველაფერი სწორად მოჩანს. თუ გადაწყვეტილება მიიღო, ბოლომდე ასე დარჩება და გადაწყვეტილებას ვერავინ შეაცვლევინებს. ეს ფაქტი ხსნის იმას, რატომ მიაჩნდა ტეილორს, რომ მისი კომპასი არ მუშაობდა. არ ვიცით, სად არის დასავლეთი. ინდიკატორები დაზიანდა. რა შეემთხვა სამაშველო თვითმფრინავს? ისიც დაიკარგა. მარტინ მარინერს მფრინავი დენთიანი კასრის რეპუტაცია ჰქონდა. რამდენიმე ჰაერში ნაპერწკლისგან ან სიგარეტისგან აფეთქდა. მარინერის გაუჩინარებისას და გამოძიების მსვლელობისას ერთ-ერთი ხომალდის მოხსენებაში ჰაერში შემჩნეული აფეთქება არის ნახსენები. უმწეო მდგომარეობაში ვიმყოფებოდი, რადგან ვერაფრით ვეხმარებოდი. ჩემი ცხოვრების უარესი ღამე გავატარე.
After 60 years, დღეს 60 წლის შემდეგ უკვე ცნობილია რა შეემთხვა ეკიპაჟს ხამეთს. And like so many ისე როგორც ყველა საიდუმლოს თავისი ახსნა აქვს და რომლის დაჯერება შესაძლებელია. People love a mystery. ხალხს მოსწონს საიდუმლო. They want a mystery. და მოითხოვენ What it მას. is, they want their mystery. მნიშვნელობა არ აქვს როგორია, მთავარია მიიღონ. Which is why the Bermuda სწორედ ამ Triangle მიზეზით will ბერმუდის remain the most სამკუთხედი romantic ოკეანის of all მითებიდან the ocean's ყველაზე great myths. რომანტიულ საიდუმლოდ დარჩება. ფილმი გახმოვანებულია სტუდია ბრაო რეკორდსის მიერ.